7 პლანეტის წარმომადგენელთა გზავნილი 3 ოქტომბერი 2015 წელი. მოგესალმებით ძვირფას დედამიწელებო. დღეს მე მსურს მოგიყვეთ იმის შესახებ, თუ როგორ ხედავთ ჩვენს თანამშრომლობას. რადგანაც ახლა დედამიწაზე არიან ადამიანები, რომლებსაც ვენდობით და რომლებმაც უკვე დაიწყეს ჩვენი წარდგენა თქვენს პლანეტაზე, ჩვენ მზად ვართ დავიწყოთ სრულმასშტაბიანი თანამშრომლობა თქვენთან ყველა მიმართულებით. რით გსურთ რომ დავიწყოთ? პირველი და ყველაზე მთავარი ჩვენი თვალსაზრისით არის გარემოს დაცვისა და გლობალური ბუნებრივი კატასტროფების თავიდან არიდების კუთხით თანამშრომლობა. როგორც უკვე იცით, ეს ორი მოვლენა ერთმანეთთან პირდაპირ დაკავშირებულია. ყველაფერი, რაც ხდება დედამიწაზე, არის თქვენი ქმედებების აზრების და საქმიანობის შედეგი. ამ ურთიერთკავშირის და ერთობის გაუქმება ან შესუსტება არავის შეუძლია, რადგანაც ასე მუშაობს სამყაროს კანონები. გარეგანი ყოველთვის ასახავს შინაგანს, ანუ როგორც თქვენ ამბობთ, რასაც დასთესავ იმას მოიმკი. თუმცა ჩვენ მაინც ვიაზრებთ, რომ ყველა ადამიანი არ არის დამნაშავე იმაში, რომ ასე ბარბაროსურად და დაუნდობლად ეპყრობიან დედამიწას ისინი, ვისაც აქვთ ძალაუფლება და ვინც ხელმძღვანელობდა სიძუნწით და ზოგჯერ ამას უბრალოდ დაუდევრობის გამო აკეთებდა. აი რატომ გსურს დაგეხმაროთ გადაარჩინოთ უდანაშაულო ადამიანები და დავიცვათ ისინი უბედურებისგან. ჩვენ უკვე დავიწყეთ მუშაობა სინათლის მოხელეების ჯგუფთან, რომელსაც ვაფრთხილებთ მოახლოებულ საფრთხეებზე და ვაძლევთ მათ მისდევეს მოქმედებისათვის, რათა მინიმუმამდე დაიყვანონ გრევით შედეგები და ადამიანური დანაკარგი. ეს კი უკვე მუშაობს, ის გამო ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ. თქვენ ალბათ შემეკითხებით, თუ რატომ არ შეგვიძლია ამის თავად გაკეთება. საქმე ისაა ჩვენო ძვირფასებო, რომ ჩვენ არ ვერევით სხვა პლანეტების საქმეებში და მხოლოდ ნებაყოფლობით თანამშრომლობისას და დახმარების თხოვნის დროს შეგვიძლია ვიმოქმედოთ თქვენი პლანეტის გადასარჩინად. ჩვენ ხედავთ, თუ როგორ მოელიან ამ დახმარებას ჩვენი ახალი მეგობრები, როგორ ითხოვენ ისინი მის შესახებ და ჩვენ დიდი სიხარულით ვეხმაურებით მათ მოხმობას. ჩვენ კიდევ გვსთავაზობთ, რომ ვითანამშრომლოთ ენერგეტიკის დარგში. ჩვენი დახმარება მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ სიამოვნებით გაგიმხელთ და გასწავლით ახალი ელექტროენერგიის წყაროების გამომუშავებას, რომლებიც ჩვენ სამყაროს ჭეშმარიტად ამოწურავია. ჩვენ გადავდგით ნაბიჯები ამ მიმართულებით და გაგიმხილეთ მათი არსი იმ გზავნილებში, რომლებსაც იღებს დედამიწაზე ჩვენი ერთ-ერთი წარმომადგენელი. ჩვენ ვიაზრებთ, რომ მათი ჩანერგვა თქვენ ცხოვრებაში არ იქნება მარტივი. ძალიან ძლიერია ენერგია თქვენი აზროვნებისა, ხოლო იმისათვის, რომ დაიწყოს ამ ახალი დანადგარების მასობრივი გავრცელება, თქვენ უნდა იყოთ მზად, რომ დაივიწყოთ ფიზიკის ბევრი კანონი, რომელიც მიღებულია თქვენ საზოგადოებაში და აღიაროთ მათი მცდარობა. თუმცა ჩვენ გვჯერა, რომ მონახული იქნებიან ისეთი ადამიანები თქვენს მეცნიერებს შორის, რომლებიც გააცნობიერებენ ჩვენი შემოქმედის გულუხის საჩუქრების მთელ სიდიადესა და ჭეშმარიტებას. მესამე, ეს არის სოციალურ სფეროში თანამშრომლობა. რას გულისხმობთ? ჩვენ მზად ვართ მოგიყვეთ იმაზე, თუ როგორ არის მოწყობილი ჩვენი საზოგადოება, როგორ პრინციპებზე ის აგებული და ამოძრავებს მის ხელმძღვანელობას და ჩვენი პლანეტის უბრალო მოსახლეობას. ჩვენ გვჯერა, რომ ეს ძალიან აგეხმარებათ ახალი მსოფლიოს ასეირნებაში თქვენს ახალ პლანეტაზე, რომელიც სწრაფად და გაბედულად მიემართება მეხუთე განზომილებისკენ და სადაც მესამე განზომილების კანონები უკვე აღარ მუშაობს. დღეს ამით დავასრულებ ჩვენო ძვირფასო გალაქტიკულო ძმებო. 7 პლანეტის უხუცესი და საბჭოს საუბრობდა თქვენთან. გზავნილი მიიღო მართა, თან უნდა წაიკითხა გოჩა. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მხარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერგეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებას.